თუ გამოუცნობ შენს დაბადების დღეს, წააგე. პირველი რაუნდი. 14 იანვარი, 27 მარტი, 9 მაისი, 18 აგვისტო და 2 ნოემბერი. ვინც გადარჩით, გილოცავთ, ვაგრძელებთ, მაგრამ სანამ მეორე რაუნდზე გადავალთ, ბონუს რაუნდი. დააჭირე კომენტარების ღილაკს, რომელიც დაახლოებით აი ამ ადგილას არის. დააჭირე და ამოვარდება 4 ემოჯი. დააჭირე ეხლა ერთ-ერთს. თუ დააჭირე აი ამ ემოჯის, სამწუხაროდ გამოითიშე და ვეღარ აგრძელებ თამაშს. ვინც დარჩით ცოცხლები, ვაგრძელებთ. მეორე რაუნდი. 31 იანვარი, 12 აპრილი, 25 ივნისი, 7 სექტემბერი და თუ გონია რომ მეორე რაუნდშიც გაძვერი, არა, 21 დეკემბერი. და მესამე რაუნდში გადასასვლელად ბონუს რაუნდი უნდა გავიაროთ. დააჭირეთ პლუსის ნიშანს, რომელიც აი ჩემი ფოტოს ქვეშ არის. დააჭირეთ. თუ ჩემი ფოტოს გარშემო რგოლი აინთო ყვითლად, სამწუხაროდ თქვენც ვეღარ აგრძელებთ მესამე რაუნდში ბრძოლას. და ცოცხლებო, ეხლა ყველა დაიხოცებით. ბოლო მესამე რაუნდი. 5 თებერვალი, 16 მაისი, 29 ივლისი, 11 ოქტომბერი, გეგონა გადარჩი? 23 დეკემბერი. თუ გადარჩით, დაწერეთ რომ გადარჩით და თუ წააგეთ, დაწერეთ რაზე წააგეთ და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს.